საზოგადოება ბათუმი აჭარის მთავრობას განცხადებით მიმართავს წერილში. ნათქვამია, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ახალი ხელმძღვანელის შერჩევაში საზოგადოებრივი ორგანიზაციები მაქსიმალურად უნდა იყოს ჩართული. აცხადებენ, რომ კულტურული მემკვიდრეობის კუთხით არსებული მძიმე მდგომარეობის გათვალისწინებით მნიშვნელოვანია, ვინ იქნება სააგენტოს ახალი ხელმძღვანელი. ეს განცხადება გაკეთდა იმის გამო, რომ ძალიან მწარე გამოცდილება გვაქვს ამ მიმართებით. თვითონ ეს დარგი არ არის ისე, ანუ კულტურული მემკვიდრეობის დაცვას გულისხმობ, სისტემა არ არის ჩამოყალიბებული კარგად, ძალიან ბევრი პრობლემებია მართვაში, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და ამდენად გვინდა, რომ ისეთი კანდიდატი იყოს წარმოდგენილი, რომელსაც გააზრებული ექნება ღირებულება, კულტურული მემკვიდრეობის ღირებულება, ეცოდინება, მისი ფასეულობები.